Glucometri. Დაბინძურებული მიწისქვეშადაზე დაპირული წყლები, ჰაერი, ადგილდება ბიომრავალფეროვნება, უნიკალური ენდემური კორომები, დეგრადირებულია და თითქმის გამოუყენებელი ნიადაგი, ინგრევა და იცვლება ისტორიული სოფლები. შეიცვალა ბუნებრივი ლანდშაფტი და რაც მთავარი ავადდებიან ადამიანები. ჭიათურის მანგანუმის უძვირფასესი საბადოს არასრულფასოვანი მოპოვების შედეგია ეს თუ რატომ შეიქმნა პრობლემა აი ამ ტერიტორიაზე, პრობლემა, რომელიც დიდი ხანია მოდის თითქმის წინა საუკუნის ამ თითქმის 70-იანი წლებიდან და დღემდე აქილევსის ქუსლად რჩება და მოუგვარებელ პრობლემად. აი ამ პრობლემებზე გვინდა აი ამ თემაზე ვისაუბრებ დღეს უფრო დეტალურად პროგრამა ეკომერში. ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი მოგისალმებით და წარმოგიდგენთ სტუმრებს ბატონ ჭიჭიკო ჯანელიძე, კავკასიის არასამთავრობო ორგანიზაცია ქსელის სენის ექსპერტი, გეოლოგი. Kabatoni Neli Gorgodadze, Garemos da Bunebrivi Resursebis Datvis Saministros, Garemos Datvis Zedamkhvelobis Samsakhuris Mtavari Inspektori da Batoni Zakaria Zaligashvili, Kompania Georgian American Eloise-is Mtavari PR Menedjeri. Dges razets visaobrebt me araertkhel vtkvi, rom es ik problema aris gadatsemashe svada svadros, gansakutrobit mas shemdeg rats senis mier moqobili mediatorebidan chamobundi, rats mas shemdeg rats lixiket da lixaket gada ების დროს გადავიღეთ სატელევიზიო პროგრამა, რომელიც არსებობდა ძალიან პოპულარული იყო, სამწუხაროდ დაიკეტა, დაიხურა, მაგრამ პრობლემა ნამდვილად იყო იქ ძალიან დიდი. მე თქვენ პერმანენტულად გაცნობთ, ამაზე მედია საშუალებები საუბრობდნენ და მართლა კატასტროფული მდგომარეობა ის, რაც მე ეს ყველაფერ რაზეც დღეს ვისაუბრებთ და შეიძლება ვერ მოვასწროთ, იქ რა მდგომარეობაც არის, მე ჩემი თვალით მაქვს ნანახი და მოსმენელი დამჯერეთ და დღეს ვისაუბრებთ იმაზე, რა ეშველება იქაურობას, ზოგადად როგორი ამ მდგომარეობა, როგორ მუშაობს ინსპექცია და რა საპირებს თვითონ კომპანია. და კიდევ ერთი ეთის შესანიშნავი სტუმარი ველოდი დღეს სამწუხაროდ არ ჩამოვიდა, ავარიაში მოყვა, ეს გახლავთ ბატონი შოთა კაპრინდაშვილი, ჭიათურთა კავშირის ხელმძღვანელი, დიდი მოამაგე და გარემოს დამცველი ჭიათურის. მე ვუსურობ მას გამოჯანმრთელებას, ჩვენ დავიწყებთ აი ამ თემაზე, ძალიან მნიშვნელოვან თემაზე საუბარს. მე იმედი მაქვს დაინტერესდებით, იმიტომ რომ საქართველოში წიაღისეულით მდიდარია ქვეყანა და როგორ მოვიპოვებთ ის, რა შედეგები გვაქვს და საერთოდ როგორ უნდა ის უამრავი პრობლემა გამოჩნდა გარდა დაბინძურებისა, ჩვენ ეთერში შემოსვლამდე ვსაუბრობით და აი რატომ გახდა ეს პრობლემა, ამაზეც ვისაუბრებ დღეს. დაგვირეკეთ 2-40-91-92 კანტონ ნელი ბატონ ზაქარია ბატონ ჭიჭიკო მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა ბატონ ჭიჭიკო დავიწყო თქვენით, იმიტომ რომ ჩვენ მე რამდენი გადაცემას ვაკეთებთ უკვე რეალურად, იმას მერე რაც გარემოს გადაცემა არსებობს, ძალიან ბევრი პრობლემები უფრო დამძიმდა სიტუაცია, თუ რა ხდება, რა მდგომარეობაა იქ და რა მისცა ასეთი დასკვნა, რომელსაც ვიცი რომ ჩართული ხართ თქვენ ამ დასკვნის გაკეთების რეალური საფუძველი, რაც ცენმა დადო. მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელს და მინდა დავიწყო იმით, რომ პრობლემა, რაზედაც ჩვენ დღეს აქ გვექნება საუბარი, არ არის ეს დღევანდელი პრობლემა. თქვენ აღნიშნეთ, რომ თითქმის 70-იან წლებში დაიწყო, მე კიდევ შეგისწორებ და გეტყვით, რომ პრობლემა დაიწყო ძალიან, ესე იგი, მჭახეთ თავის მთელი სიძლიერით 50 გასული საუკუნის 50-იან წლებში, როდესაც შეიცვალა ძირითადად წესი მაღაროდან, ესე იგი იმის ამოღების, მანგანუმის მადნის ამოღების წესი თანდათანობით ჩაანაცვლა ღია კარიერული წესით მოპოვებამ. ეს რას ნიშნავს? ძალიან ძალიან. როდესაც მაღაროში, მაღაროდან რამოდენიმე ათეული ან ასეული მეტრის სიღრმიდან ხდება მადნის ამოღება, მაღაროს თავზე მდებარე მიწის ზედაპირი და მიმდებარე ტერიტორიები ისეთ ძლიერ სტრეს
organismian bunebrivi garemos componentebis dazianeba naqs fedolobashi rogorc ghia tsesit moopoebis dros ai minda radiosmenelma vins arare gatsnobirebuli ai karieri ghia karieri ras nishnas rom es mitsis zedapirze sadats akhlos aris manganumis madnis fenebi ganlagebuli ik ixsneba mitsis zedapiri arat nishnoba aris ik tqe aris ik mdelo aris savargulebi qol shetqvashi tu dadgindeba rom akunda gaixnas ghia karieri zedapena sanamdi ardava ai produktul penamde manamde ixsneba da ai am moxsnis dros absoluturat nadgurdeba bunebrivi tu culturuli landshaptis quella komponenti absoluturat mcenareuli safari iknebesa niadak safari sva shemtkhovashi ai rotsats gza gakhavt kho niadak safars moxsnian khome da dasatsqobobun smaga ros pagan gamoiqenon ak ubrodot visats chiatura unakhavs da ai magaroebi da ai sadgilebi unakhavs ik niadak safaris moxsna gamoriqsquria mitumetes tu tqeshi ari tqis safris kvesh ari ameton niadak unikaluri mukhis koromebi iqo sva shemtkhovashi omets eitsireba amase kide rats darche isits safris kvesh ari ai akhidan daiqo tragedia modit ase vtkvat ra esebi ekologiuri stresis tandatanobit gazlereba da modivar dghemde ai akidan daiqo ekhla ghia karielu tsis mopoeba aramato landshaft zedapur aramet mitsi shetsqlebsats abinzureps da zedapur tsqlebsats abinzureps ai 50-an 60-an tslebshits ki chiatura dziritadat da mis garshemomdebare soplebi dziritadat 8-10 tsqaro iqo bunebrivi tsqaro mzlavri tsqaro imiti sazrdoobnen da rodesats ai ghia karielu tsisi daiqo damusheoba am sabadoebis машинве гачта проблема цклис дабензуребис да академиас момартес чиатурида мецневат академиас да географис институтис сад ромис танамшомелец мевиқа метон монацилиобда геофизик ертобли 2 експедиция чада да 70-ян цлебши машин дайдо дасқнеби мизезебиса то рад эс сачхерешиц иго сваташорис ик комбинат иго сафер комбинат имис дабензуребац икданат злиери дабензуреба иго машин дадга эс проблема пирвели экологиури проблема ромели წარმოწარ نيكოლაძის შემდეგ ესე იგი თეატრის ესე იგი ამ ფენომენმა წარმოშვა ეს იყო 70-იან წლებში მიწაშია და წყაროებისა და ზედაპირის დაბენზურება აღარაფერს ამბობ მე თვითონ ყირილაზე თუ მის შენაკადები და ახალგაზრდები ბზანდები და ჩემ ახალგაზრდაში რო გაივლი ზესტაფონში დაბალი ხიდი იყო ეხლა უკვე იქ ზესტაფონთან ძირულო და ყველა უერთებოდა ერთმანეთს და შავი წყალი ყირილა მოდიოდა შავი კუპრივითა და გავყოლივან მე ზესტაფონში თითქმის აჯამეთამდე ერთმანეთში კიდევ არ ირეოდა ეს წლები. იყო ეს პრობლემა. ამაზე თვალის დახუჭვა არ შეიძლება. იყო ეს პრობლემა. საბჭოთა პერიოდში რომ თქვათ რომ ესე იგი თავგადაკლული ღონისძიებები ტარდებოდა ისე რომ ესე იგი გამოსწორებულიყო. ეს არ მომხდარა. იყო რეკულტივაცია დღეს აი რეკულტივაციის ნაშთები შემორჩენილია დღეს სხვათაშორის იგივე ის რაც რეკო სადაც რეკულტივაცია მოხდა იყო ჩატარებული და ფერმები იყო გაშენებული ისიც კი ხელახლა იხსნება ისევ არვით ეს ეგ რატომ არის იცით აი საბჭოთა პერიოდში იყო ესეთი ტემპები იყო მაღალი და რო გახსნიან საბადოს მთლიანად ესე იგი სადამის ფიდღირებულობა მაღალი იყო მოპოვება მადნის მოპოვების ღირებულება მაღალი იყო ამოიღებდნენ და მერე მიატოვებდნენ გადაიფარებოდა ეს და დღეს უკვე როდესაც გარკვეულწილად მაინც მარაგები ესე იგი მარაგები შემცირდა ასე თუ ისე ესე საბადოებზე ვლაპარ დაიწყო იმ ძველი უკვე თითქოს და რეკულტივირებული საბადოების ხელახლა ესე იგი ექსპლუატაცია ესე იგი ამოღება და ხელახლა ეს რამდენთან წვიცი მე თვითონ არ ჩვენ თვითონაც ნახე ეს ფაქტიურად ის სოფელი სადაც ამ ფერმები იყო და საძოვრები იყო ისიც იხსნება მთლიანად კი ხოდა ეხლა როდესაც აი ბატონა ზაქარია მძანა კი მასშტაბები თეატრაში ამ ღია კარიერების არის მცირე აი თქვა ნახავთ ესე იგი კარიერს დანატოვარს უკვე ესე იგი ექსპლუატაცია გარვი კარიერს იქ იქნება თქვა ეს 50 მეტრის სიგრძის და 10-15 მეტრის სიგანის და საშუალოდ ესე იგი ამოღებული და 5-6-7 ზოგან 8 მეტრის ესე იგი ეს ამოღებული მაგრამ აი ეს კარიერები ესე მიტოვული კარიერები არ არის რეკულტირებული იმიტომ რომ გაივლით ბევრგან ბოლო 3 წელი არ ყოფილა ბოლოს აი ახლა არ ვიცი მაგრამ იქ არის
უძლიერესი სიბინძურე, წყალი, ჩამდგარი, ყველაფერი ნაგავი შეგიყრება აბსოლუტურად. აბსოლუტურად ანტისანიტარია და საქონელი ვარდება ადამიანების ბავშვებში. საშიში ყველაფერი არის ესეთი რამები და ახლა მე რა მინდა რომ ვთქვა რომ ერთი წლის წინათ გამოქვეყნდა, ნუ მასში გადმოიცა, მე გავიგე რომ თითქოს ამ კომპანიამ დროებით შეაჩერა, ესე იგი წარმოება. გასულ წელს მე მგონი ნუ იყო ასეთი ინფორმაცია, რამდენად ესე გეშესაბამება იმას რა ქვია. შაშა როგორც ვეცი გაჩერდა ერთი პერიოდი. შაშა ქონდა 4 წლით ძირითადად გამოწვეული იყო მეტალურგიაში კრიზისული მოვლენების გამო, დაბალი ფასების გამო და მოპოვებას არ ქონდა მაღალი რენტაბელურობა წარმოებას და აქედან სრულად გავაჩერეთ ჩვენ მადნის მოპოვება მანგანუმის ჭიათურაში 4 თვით. დიდი მადლობა რომ ეს თქვენ ბრძანეთ, იცით რატომ მოსახლეობა საზოგადოებაში გავიდა ინფორმაცია თითქოს ჯორჯიან მაგნეზმა შეაჩერა, იმიტომ რომ ძალიან დიდი დარღვევები ეკოლოგიური და იზურებული. აი ახლა ჩვენ საუბრობთ ჩარშანდელ მოვლენებზე, როცა სპეციალური რეჟიმი ერქვა, სპეციალური რეჟიმის დროს ჩვენ მივხვდეთ იმისა, რომ 4 თვე არ მოვიპოვებდით, ყველილა არ გათეთრებულა. მან კიდე სხვა პროცესი არის ამაზე საუბარი, საერთოდ ჩვენს გარდა ესეც მინდა აღვნიშნო, რომ ჯორჯია მანგანიზის გარდა კიდევ არის ის გამამდიდრებელი ფაბრიკები, რომელიც არასდროს არ ხვდება კრიტიკის ქვეშ და კიდევ არის დამოუკიდებელი მომპოვებლები, ეგრეთ წოდებული კოოპერატორები, რომელზეც მერე ვისაუბრებთ მოგვიანებით. რა თქმა უნდა. თუ რეკულტივაციაზე არის თქვენს ნებართვით ამ თემიდან გავაგრძელებთ, ბატონო ჭიჭიკო, თუ თქვენ დაასრულეთ თუ არა და მოგისმენთ. ესე და მე გავიმოვრიფ რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში რა პროცესები მიმდინარეობს აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, მე არ ვარ ინფორმირებული. ბოლოს ვიყავი 3 წლის წინ და რაც ნახე, იქ მართლაც სავალალო მდგომარეობა იყო. მე დიდ მადლობას გადაგიხდით იმისთვის, რომ მე ესეთი ისტორიული ექსკურსი გააკეთეთ, იმიტომ რომ რატომღაც ყოველას გონია, რომ ჯორჯია მანგანეზმა დაიწყო იქ მადნის მოპოვება, მაგრამ მადნის წიაღისეული იქ აღმოჩენილი იყო 130 წლის წინ მანგანუმის მადანი და ამ პერიოდიდან ინტენსიურად მოიპოვება იქ მანგანუმი. თანდათან იზრდებოდა მოცულობა. დიახ, დღეს ჩვენ საუბრობთ პატარა, ასე ვთქვათ, ნარჩენ ტერიტორიებზე მადნის მოპოვებაზე, ხო? ანუ ეს აღარ არის იმ სიმდიდრის მადანი, როგორც იყო 50 გინაც ამ მადანის მხრივ. არა, კონცენტრაციის თვალსაზრისით. პროცენტული შემცველობა. პროცენტული შემცველობა. ამიტომ მოპოვებულ მადანს ჩვენ მადნისთვის ჩვენ გვჭირდება კიდე გამდიდრების პროცესი. გამდიდრების პროცესი, ეს მინდა მსმენელისთვის გასაგები იყოს, საერთოდ ვილაპარაკო უფრო ყოფით ენაზე, რადგანაც ჩემთვისაც გასაგები უნდა იყოს. მე არ ვარ ამ ტექნოლოგიამ პროცესის ვარ პია სპეციალისტი, როგორც აღნიშნეთ. ამიტომ მარტივად რომ თქვათ, გამდიდრების პროცესი არის ამოღებული მადნიდან გამორეცხვა იმ შლამის, სადაც მანგანუმის 1 ტონაზე ფუჭი ნაწილი, სადაც 1 წილობრივ კვადრიცილზე დარჩება მაღალი კონცენტრაცია მანგანუმის მადნის. შესაძლოა ამისად გამდიდრების პროცესი ჩვენ ყოველ შემთხვევაში რასაც ვაკეთებთ, მიმდინარეობს ყვირილის ისა ნარეცხი წყალით, რომელიც ჩადის დინება ყვირილაში. მაგრამ ეს ნარეცხი წყალი არ მოიცავს, როგორც სხვა თქვათ მადნის მოპოვების შემთხვევაში, ქიმიურ დეტერგენტებს ან რეაქტივებს და ასე შემდეგ. ეს არის ჩვეულებრივ კიდევ მეორე წყლით გამორეცხვა იმ შლამის ზედმეტის, სადაც ის საშუალებითაც გაიზრდება ამ კვადრატი წილი მისი მანგანუმის. ბუნებრივია თვითონ მანგანუმის სპეციფიკიდან გამომდინარე, რომ ის შავია, ძალიან ათეზიური არის, ესეთი ნივთიერება არის, მდინარე მუდმივად არის შავი, იცვლის და შავდება. ეს წარმოადგენს პრობლემას, უკვე ბევრი ათეული წლები არის და აქედან გამომდინარე, არ ვიცი, იქ რამდენთანაც მე ისტორიულად შევძელი გამერკვია, კომუნისტების დროს იყო დამბების მშენებლობის მცდელობა, დიდია. მცდელობა იყო, მაგრამ ამან არ გამოიტანა შედეგი, იმიტომ რომ ნალექის წყლით, შემდგომ ისტორიულად ასე ვთქვათ, ნალექებით ეს ირეცხებოდა და მაინც ჩადიოდა ყარუებს გულის ხომ თალბათ, სანაყაროებდა ნალექებს. აი 25 მეტრიანი ნერზებს გააკეთეს კიდეც. აქედან გამომდინარე, ჩვენ გარემოს დაცვის სამინისტროს თავის დროზე მოგცა 9 პუნქტიანი, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი რეკომენდაცია, რომ გამამდიდრებელი ფაბრიკა
și găgul câte bine modernize, ba, dis chem de gădat, chem sirde bude, dăm binzure, ba, nărmoi pre bude, magram. Es recomandăție bi, iacot șapte puncte, ani să aidan ați șuți puncte. Arab, asupt cu at, ar axtenda, ar să bide tulile băs, care moze ma uneze mukme de bise agmosa pchrelat. Acădan, țuenes dascu narodesat, șesava mișa țuen specialiste pentru anahet, azri conda, axali fabrici smșe nebulo baze, dagotșco saubar. Am bolo perioadă de zâmșirat momiția debatepși ara interviu bismitcem, dacșirat cemșen dek gamodio de garamz datus ministris muadkile, romelit saubrub, daru țuen titkos xolod ideis doneze conda es proiect ideis doneze. Chiar compania am randenit milioane de harge, am proiectis momza de bază. Upromitis, Sadja Roganhil, ubiți ce atar, da? Mă pate, de ce ați uitat? Chiziseți, chibaton, magmaze, ca că te boli, mi-a asta pasul zgebeli, o gare mă zdați sa ministro, da, economic sa ministro. Iki da gaun din erul, concretul, pasul hebi, ce n-ar conda, și egozul, cu evara o de bine ara o mizezi, și asta va mi se tahali fabrica, mă zic, se tcuat, ca cer de bier, teori, cu titran de natație, nu știu, ani, ari maze, nehla sau bari, ari zdahurul ciclist, țar mueba. Anu, șlam iz gamo, recu arasat sau bari. Hteba dahurul pormita. Analogiul acela care te-a sistem. Unda copilul, magram mariu, da, este zoelis modernize barații, o să amintesc că în mod debuli, i-o zedmet investiția romelită să armă conda ședec. Am uitat, ce tavi de anul, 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 ce tavi de Cui ce gând mă gândesc la privatizarea procesului este CDP centralul regalon de grebeli fabrica, dar centralul damcani fabrica este misiunea complexă bine. Mai ram așchiali fabrica răzăt se face sau brob, cum gulismob dar unda conu da, șase bămi se dăxurul îți armoie, bada eslami unda garemos datu să ministru standard, ce tăcme bol copili o ori teritoria să dat eslam să are gani să zbură. Ახალ ფაბრიკას აღარ დაჭირდებოდა ამდენი რაოდენობა. დღეს ჩვენ ვასაკვებთ 3700 ადამიანს ჭიათურაში და ახალ ფაბრიკის შემთხვევაში. Არა მხოლოდ თქვათ ჩვენ საუბარი გვაქვს რომ მაღალ ტექნოლოგიურ წარმოებაზე გადადიოდა თვითონ ეს პროცესი, არამედ ქალაქის ლანდშაფტიც იცვლებოდა. Ის ძველი ისტორიული კომპლექსები, ცენტრალური ფაბრიკები და ისინი ისიც ხდებოდა დემონტაჟი. Ჩვენ ეს გეგმა წარვადგინე, რომ ის იმდენად დიდი ტერიტორია იყო, რომ ამ დემონტაჟზე ეს გამოთავისუფლებული მუშახელი იმუშავებდა მინიმუმ 3 წელიწადი და მაინც დასაქმებული იქნებოდა. Ამ პრობლემას სოციალურს ჩვენ ძალიან ფრთხილად უდგებით, იგივე სპეციალური რეჟიმის დროს, რასაც საუბრობდით, ჩვენ არც ერთი თამამუშაარ დაგვითხოვია, მიუხედავად იმისა, რომ ინდუსტრიული მეტალურგიაში დასაქმებული ბევრი თან საქართველოში დათხოვილი იქნა, ანუ ხელფასუშებულებაში იყო გაშვებული. Ჩვენ 4 თვე ამ ხალხს ვინახავდით, 60% ვხდიდით ხელფასისას და კიდევ ზემოდან დაზღვა სამედიცინო სრულად მთელ ოჯახს არ ახლოდა. Ასე რომ დასაქმების პრობლემაზე ჩვენ აქცენტი თავიდანვე გადავიტანეთ, რომ ამ ქარხანა შეიძლებოდა თუ მოყვებოდა მსგავსი შედეგები, ეკონომიკის სამინისტროს ამაზე ქონოდა ინფორმაციაც. Რაც შეეხება და ამით დავასრულებ ახალ ფაბრიკაზე საუბარს, ამით საერთოდ დასრულდებოდა ყვირილის დაბინძურების თემა, მაგრამ ეს პროცესი 3 წელი გაგრძელდა. Საბოლოოდ 2014 წლის ბოლოს გვაქვს შეტანილი, როგორც მახსოვს, და 2017 წლის, ანუ მიმდინარე წლის დასაწყისში ჩვენ მოგვეცა
nebartua sabolot, rom aguegoes carhana, toarstebi totme teberuals, amatlis, da, gangvesas rogonivruli vada, rom gonivruli vada, și este problema agmogunul pram, naciunatura și anu gangvesketebina, ahali fabrica, magram es gonivruli vada, mogesa nebat fabrica araris, legos constructori, amasci de barat stro, tormeti de trame tam de ciungansas rotes periodiro, dacă ciur de boda, magram mama vedros, erti helit, saubrop, tam carhnis, fabrica și nebul. Bazda meore mhriv chven garemos datsi saministro gvedaveba 350 milion lars garemos dabinzurebaze rats kompania saqenebs im riskebis kvesh ro moipovos sasrueli sainvesticio tanxebi amito es procesi goniuruli vadats ar iqo gatsu esa tvkat amotsuruli tslis bolonde a romelis mogvetsa zustat ortveshi chatara garemos datsi saagentom zedapiruli datvarieleba ერთდღიანი ზედაპირული დათვალიერება თქვა რომ ეგ ყველაფერი ერთდღიანი იყო მე როგორც მოგახსენებ მინისტრის მოადგილის სიტყვებით ამთრო ეს იყო ზედაპირული დათვალიერება ზედაპირული დათვალიერებას ვერ იტყოდა და ქალუტონ მაია იმიტომ რომ ეს იყო დათვალიერება რომელიც კონტროლის განხორციელების წესში არის ინსპექტირების ერთ-ერთი მექანიზმი და უბრალოდ ქვია დათვალიერება ის არის ჩვეულებრივი ინსპექტირება კი დაასკვნეს შესაბამისმა სააგენტომ რომ იქ მდგომარეობა არ გამოსწორდა რანაირად გამოსწორდებოდა როდესაც ფაბრიკა არც აშენებულა და შესაბამისად არაფერი შეიცვლებოდა ამ თებერვლიდან მაისამდე და აპრილის ბოლომდე. Საცენზე ფართობზე იყოს ინსპექტორატი და არა ფაბრიკასთან მიმართულება. არა, მესმის რაზეც საუბრობთ ამ შემთხვევაში. Და შესაბამისად იქნა მიღებული, რომ კომპანიაში დანიშნულიყო სპეციალური მართველი, რის შემდეგაც ჯორჯია მანგანეს, ასე ვთქვათ, დაენიშნა ახალი სპეციალური მართველი, რომელიც, რა თქმა უნდა, შუა მდგომლობა იყო გარემოს დაცვის სამინისტროსი და სააგენტოსი. სასამართლომ დააკმაყოფილა ეს მოთხოვნა, დღეს მართავს სპეციალური მართველი, რომელიც უფლება მოსილება ვრცელდება მთელ კომპანიაზე, მათ შორის ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანაზე, რაც ჩვენთვის მართლა გასაკვირი არის ასეთი მიდგომა. კომპანიის დამფუძნებლებს და აქციონერებს აღარანაირი უფლება არ აქვს და ბერკეტი განკარგოს თავისი ქონება და აწარმოს საოპერაციო მენეჯმენტი. Მათ შორის ის საინვესტიციო გეგმები, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ. Კანტანელი, რა მართლა ზედაპირული შემოწმება იყო, მე როგორც ვიცი, ის ანგარიში, რომელიც თქვენ წარმოადგენთ, მე მგონი არ იყო ზედაპირული შემოწმების და რა პრობლემა არის იქ, რა დონეზე მიდის ინსპექტირება და რა ხდება ამ შემთხვევაში? დიდი მადლობა, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მსმენელს. Მე შევეცდები ასევე უკან დაუბრუნდე ცოტა უკან, ვიდრე დღევანდელი, ანუ მაისის თვეში განხორციელებული ინსპექტირება და ბატონ ზაქარიას კომენტარზეც გავაკეთო გარკვეული შენიშვნები, დავაზუსტო უბრალოდ გარკვეული საკითხები. მოგეხსენებათ, ჭიათურისა საჩხერის მუნიციპალიტეტების ტერიტორიაზე კონკრეტულად ჯორჯია მანგანეზი ლიცენზიას ფლობს უკვე 2006 წლიდან ლიცენზია ამ ტერიტორიაზე, დაახლოებით 16000 ჰექტარია ფართობი. 2007 წლიდან ძალაში შევიდა ლიცენზიით მას ცხადია ჰქონდა განსაზღვრული ვალდებულებები და მოქმედი კანონმდებლობითაც დადგენილი ვალდებულებები, რაც გახლავთ გარემო სხვადასხვა კომპონენტებთან მიმართებაში, რომ იქ არ უნდა მოხდეს გნებავთ იგივე მიწისქვეშა წყლების დაბინძურება, რაზეც ისაუბრა უკვე ბატონმა, არ უნდა მოხდეს ნიადაგის ჰუმუსოვანი ფენის დეგრადაცია დაბინძურება, იგივე კარიერები არ უნდა იყოს ესე უსისტემოდ დამუშავებული და უნდა იყოს რაციონალური სარგებლობა კარიერებში, მათ შორის მეწყერული პროცესების პროგნოზირება უნდა ხდებოდეს, რომ არ გამოიწვიოს ამ მოპოვებით მას ამუშავებმა ღია კარიერული წესით მოყვებით სამუშავმა გარკვეული მეწყერული პროცესების გააქტიურება ან ახალი წერების წარმოქმნა და ასე შემდეგ. ანუ გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტმა სალიცენზიო ფართობის შემოწმება დაიწყო 2013 წელს. ვინაიდან მე ვახსენე, რომ საკმაოდ დიდი და მასშტაბური სამუშაოები იყო იქ განხორციელებული და დიდი ფართობია სალიცენზიო და ბევრი მოპოვების ადგილების შემოწმება გვჭირდებოდა, ჩვენ ეს ეტაპობრივად დავიწყეთ 13-ში, ნუმერე 14-ში და შემდეგ 15-ში ვიყავით. მთელი ამ ხნის განმავლობაში ინსპექტორატი ახდენდა პრობლემების იდენტიფიცირებას, დარღვევების იდენტიფიცირებას და ამ პერიოდის განმავლობაში კომპანია ჯარიმდებოდა სასამართლოს გადაწყვეტილებით, ანუ მიდიოდა მასალები სასამართლოში, მოსამართლე ეთანხმებოდა, შეიძლება კომპანია ეს არის მუდმივი, ასე ვთქვათ, რუტინული პროცესი მიდიოდა. ამავდროულად კომპანიას ასევე უდგინდებოდა ვადები იმისთვის, რომ გამოესწორებია იქ ადგილზე არსებული მდგომარეობა. ესეც გადამოწმებულია რამოდენიმეჯერ და აღმოჩნდა, რომ არ იყო გამოსწორებული და ამაზეც ჯარიმდებოდა კომპანია. არცერთ შემთხვევაში ფაქტიურად არ იყო გამოსწორებული. ჩვენ მე ჯერ საუბრობ სალიცენზიო ფართობზე, შემდგომ გადავიდეთ
ასე ვთქვათ, გამამდიდრებელზე. Ანუ ეს პროცესი მიდიოდა მუდმივად, ბოლო შემოწმება, დათვალიერება, ინსპექტირება, ჩვენ განახორციელეთ სალიცენზიო ფართობზე მაისის თვეში. Ეს კიდევ დავაზუსტებ, მაინც ეს არის ჩვეულებრივი კლასიკური გაგებით ინსპექტირება, უბრალოდ რაღაც ნაწილებში ვარ ჩვენ იქ შეზღუდული, რომ შემოწმება არ დავარქვა, თორე ჩვეულებრივი ინსპექტირება. Ამ შემოწმების პროცესში მოხდა იდენტიფიცირება ადგილზე, რა ხდებოდა ამ დღევანდელი მდგომარეობით და აღმოჩნდა, რომ იქ ის მდგომარეობა და ის ვალდებულებები, რაც კომპანიას კონდა განსაზღვრული, ცხადი არ იყო გამოსწორებული და მეცაც გეტყვით. Ეს შეხლებებში ეს ვალდებულებები იყო განსაზღვრული. Ეს იყო ლიცენზიის პირობით განსაზღვრული, მოქმედი კანონმდებლობით განსაზღვრული და გონივრული ვადებით დადგენილი. ამავდროულად დამატებული იყო სხვა ფართობები, ანუ სხვა ტერიტორიებზე ასევე იყო გახსნილი. Მე გეტყვით აი ძალიან მარტი მაგალითს, რომ სამთო მოპოვითი მრეწველობის ნარჩენები, ეგრეთ წოდებული ფუჭიქანები იყო ჩაყრილი ხევებში, განთავსებული გადაკეტილი ხევები და ასე შემდეგ. ანუ პირდაპირ იყო დაყრილი ნიადაგზე, ისე რომ არ იყო მოხსნილი ნიადაგის ნაყოფიერი ფენა. სადაც კი შესაძლოა თითქოს მოხსნილი ჰქონდათ, იქ მთლიანად იყო აღრეული ფუჩქანებთან ერთად და შერეული იყო. ანუ უსისტემო დამუშავება, სრულიად არარაციონალური სარგებლობა წიაღისეული, ქვაბულებში იყო წყალი ჩამდგარი. ანუ არ იყო ამ კარიერების, ასე ვთქვათ, ამოშრობის ღონისძებები არ განხორციელებული, არ დაგეგმილი და ასე შემდეგ. ანუ იყო უფრო მეტად გაუარესებული მდგომარეობა წინა ინსპექტირებასთან მიმართებაში. რომ გადავიდეთ უკვე, ასე ვთქვათ, გამამდიდრებელ საწარმოზე ინსპექტირება დაიწყო 2012 წელს გარემოსდაცვის სამინისტრომ. მაშინაც აღმოჩნდა, რომ იყო უამრავი დარღვევა. 2008 წელს იყო პირველი ეკოლოგიური ექსპერტიზის დასკვნა გაცემული კომპანიაზე და ამ ეკოლოგიური ექსპერტიზის დასკვნით დაუდგინდა მას უამრავი ვალდებულებები. ანუ 2008 წელს კომპანიამ ჩაატარა გარემოზე ზემოქმედების შეფასება კონკრეტულად გამამდიდრებელთან დაკავშირებით. ანუ კომპანია ხა კი აცხადებს, რომ ეს არის ძველი წარმოება და ეს, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობით ერგო, თუმცა 2008 წელს ჩატარდა ის გარემოზემოქმედების შეფასება, დაუდგინდა სწორედ ის უამრავი ვალდებულება და მათ შორის შემარბილებელი ღონისძებები, რომელიც უნდა გაეკეთებია კომპანიას თუნდაც იმ, ასე ვთქვათ, იმ ისტორიულად გადმოცემულ ფაბრიკასთან მიმართებაში იყო უამრავი ვალდებულები, რაც კომპანიას არ ქონდა შესრულებული. იმის შემდგომ სტანდარტულად პროცედურა კანონით გახლავთ ამ დაგვარი, რომ შემდგომ უდგინდება კომპანიას ვადა, ამ ვადის გადამოწება ხდება თუ არ ხდება, მოკლედ შესრულებული თუ არ არის სამაგ და შემდგომ კიდე ეძლევა ვადა, ჯარიმების ამაგდება, შემდგომ კიდე ეძლევა ვადა და ასე ვთქვათ, უდგინდება გარკვეული პირობები. ანუ სამჯერ ჩვენ გადავამოწმეთ კომპანია და ბოლოს გავედით 45000 ლარიან ჯარიმაზე, ანუ ბოლო ეტაპი იყო და გარემოსდაცვის სამინისტროს ჰქონდა სრული უფლებამოსილება გაეუქმებია გარემოზე ზემოქმედების ნებართვა. ანუ კომპანია იძულებული გახდებოდა, რომ გაჩერებულიყო. სწორედ იმის გათვალისწინებით, რომ სოციალური ფონი იგნებათ იგივე, იქ უკვე დაწყებული მოება, მოვლა პატრონობა ჭირდებოდა ამ ყველაფერს, გარემოსდაცვის სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ დამატებითი სანებართო პირობების საფუძველზე გაეგრძელებია ჯორჯია მანგანეს სანებართო საქმიანობის განხორციელება იმ ძველ გამამდიდრებელთან დაკავშირებით. ამავდროულად თვითონ კომპანიის მოთხოვნით და მათივე ინიციატივითაც გაჩნდა შესაძლებლობა, რომ კომპანიას იქ აეშენებია ახალი გამამდიდრებელი საწარმო. კიდევ ემებებ, როგორც ძველს, ასევე ახალს უნდა ქონოდა ჩაკეტილი სისტემა და არავითარ შემთხვევაში არ უნდა მომხდარიყო. ბატონ ზაქარია საუბრობდა, რომ იქ არ არის ქიმიური დაბინძურება, კი ბატონო, იქ ხდებოდა შეწონილი ნაწილაკებით მდინარის დაბინძურება. გარემოსდაცვის დედამხელობის დეპარტამენტმა დაითვალა გარემოსთვის მიყენებული ზიანი უშუალოდ ზედაპირულ წყლის ობიექტთან მიმართებაში და აღმოჩნდა, რომ ეს ზიანი გახლავთ 30 მილიონი ლარი. ეს რაც შეეხება ამ გამამდიდრებლებს. მიწასთან დაკავშირებით და სწორედ ამ სამთო მოპოვითი მრეწველობის ნარჩენების განთავსებით, იგივე ნარჩენებით მიწების დაბინძურებასთან ანგნებავთ ნიადაგების დეგრადაციის შედეგად, ჩვენ დავთვალეთ და აღმოჩნდა, რომ ზიანი იყო 324 მილიონი ლარი. ანუ ეს იყო კომპლექსი ორივე მიმართულებით, როგორც სალიცენზიო ფართობზე, ის ასევე სალიცენზიო, ასე ვთქვათ, გამამდიდრებელთან მიმართებაში. სწორედ ამის გამო მიიღო გარემოსდაცვის სამინისტრომ გადაწყვეტილება, რომ კომპანიაში შეეყვანა სპეციალური მართველი, ოღონდ ცხადია ამას ჭირდებოდა სასამართლოს გადაწყვეტილება, თანხმობა, სასამართლოს თანხმობა და 2017 წლის 11 მაისს გამოიტანა სასამართლომ გადაწყვეტილება, რომ დაინიშნა კომპანიაში სპეციალური მართველი. ორი სიტყვით ვიტყვი, სპეციალური მართველის ვალდებულებებს რა ფუნქციებს შეასრულებს? სპეციალური მართველი იქნება უფლებამოსილი შეასრულოს სანებართო და სალიცენზიო პირობები. ანუ ყველა ის თანხა, რაც პირველ რიგში უნდა მიმართოს სანებართო და სალიცენზიო პირობების შესრულებისკენ სპეციალურმა მართველმა და მან
bolom de unda uzrunvelqos, ik im problemebis aghmobkhra, an muats esrigos, dargveuli pirobebit rats aris ik, anu tu armi ame degradat. Ki batono is aris gerjerobit danishnuli, 3 tsilis vadit aris danishnuli, specialuri martveli, man qela zalishmeva unda mimartos imisken, rom gamoasoros arsebuli mdgomareoba. Soret kven rasats saobrobdit, ro tkveni tualit gaqt nanaxi, diaq es aris zalian shtambeshtavi, es aris zalian zlieri, ase vtkat antropogenuli zemokvedeba garemos komponentebze, es aris zalian ასე ვთქვათ, რთული მდგომარეობა ადგილობრივი მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ ადგილობრივი მოსახლეობას ფაქტიურად შეზღუდული ჰქონდა მთელ რიგ შემთხვევებში მათი საძოვრების გამოყენების შესაძლებლობა, გადაადგილება ხდებოდა ღია გადახურული ძარა გადაუხურავი მანქანებით, ამ ტვერება ჰაერში ამ ადმინისტრაციის მანქანები გადაადგილდებოდა დაავადების მათ შორის დაბინძურებული წყლები, როგორც გითხარით. ამავდროულად ასევე მინდა კომენტარი გავაკეთო სხვა კომპანიებთან დაკავშირებით, რომელიც ასევე ამ სალიცენზიო ფართობში მოიპოვებია. Problema, aici te am bero, vin ras moi po, saclebis cuvit, ic es rar, es contractorebiari, saclebis, ați horobili, saclebi romelciu pro, nu cu bzarie. Mitis cuvesh am opoeba, sahorțelev, Georgia Manganezi, ma sac șahturi mă opoebis, așa tu cat, șahtebi, sac sa idea, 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 sac მეწყერულმა პროცესმა შეიძლება გამოიწვიოს მიწისქვეშა სამუშაობა, შეიძლება გამოიწვიოს ღია კარიერულმა სამუშაობა. Ანუ ეს ინდივიდუალურად არის შეფასების ნაწილი და როგორც ვიცი კომპანია ამ მიმართულებითაც რაღაცებს აკეთებდა, როგორც მაგრამ აქვს ინფორმაცია. თუმცა მინდა დავაზუსტო კონკრეტულად ამ ასე ვთქვათ ვალდებულებებთან დაკავშირებით ასევე სხვა კომპანიების აქ არის საუბარი იმაზე, რომ ასევე სხვა პატარ-პატარა წვრილი კომპანიები მუშაობენ იქ. დიახ, იქ არსებობს გამამდიდრებელი საწარმოები, რომლებიც ამდიდრებს ben manganums რომელიც მოპოვებულია ჯორჯია მანგანეზის სალიცენზიო ფართობში, ჩვენ ყველა გამამდიდრებელი აბსოლუტურად ყვავს შემოწმებული, ყველაგან არის გამოვლენილი დარგვევები, ყველა არის დაჯარიმებული, დაახლოებით 30-მდე საწარმოა, რომელიც უშუალოდ ჯორჯია მანგანეზის მიერ მოპოვებულ, ასე ვთქვათ, მადანს გადაამუშავებს, რეცხავს ამ შემთხვევაში, ყველგან არის ასევე ნუ თქვენი კონტრაქტორების მოპოვებულს, თუმცა თქვენ სალიცენზიო ფართობზე კონტრაქტორი მოპოვებული ჩვენთან არ ხვდება. კი ბატონო, მაგაზეც მოგახსენებთ, ძალიან ბევრი შემთხვევა აქვს გარემოს დაცვის დედამხედველობის დეპარტამენტს გამოვლენილ, როდესაც ხდება უკანონო სარგებლობა, ანუ კომპანია პირი, ფიზიკური თუ იურიდიული პირი კომპანიასთან შეუთანხმებლად მათი კონტრაქტის გარეშე ახორციელებს სარგებლობას. მასალები უმრავლეს შემთხვევაში არის გადაგზავნილი სისხლის სამართლის საგამოძიებო უწყებებში, ანუ როგორც კი ჩვენ გვაქვს სახეზე წიაღით უკანონო სარგებლობა, რამაც მნიშვნელოვანი ზიანი გამოიწვია, ჩვენ ვაგზავნით ხოლმე მასალებს, ეს არის უამრავი და შეგიძლიათ გამოითხოვოთ გარემოს დაცვის სამინისტროდან. ძალიან ბევრი ღონისძიება აქვს დატარებული გარემოს დაცვის დედამხედველობის დეპარტამენტს სალიცენზიო ფართობზე, მათ შორის უკანონო სარგებლობასთან დაკავშირებით. იცით რა, ის მოსახლეობა ჩივის, რომ ჩვენ კონტრაქტები რომ დავდეთ, რომ გამოეღოთ ჩვენი ეზოებიდან მაგალითად და სარგებელი მოიცოთ, გამოიტანეს და ეს ადამიანები ვერც ვნახეთ, ვინც გამოიტანა მაგაზე. მოდით სმენელი შემოვიყვანოთ. ეს პროცესი როგორ ხდება? სმენელი შემოვიყვანოთ, თუ გნებოთ ბატონ ჯიჯიკა, მოუსმენთ, გისმენთ ეთერში ხართ? გისმენთ? დიახ. გამარჯობა. ალბათონთან მქონდა ერთი შეკითხვა. როგორც თქვენ აღნიშნეთ, 2007 წელში გაუფორმეთ კონტრაქტი ამ ორგანიზაციას, რათა ჩაეტარებინა აღნიშნული სამუშაოები. რატომ არ შეხვედით და რატომ არ აპირებთ 2013 წლამდე, თუნდაც წელიწადში ერთხელ შეგემოწმოთ რამდენად სწორედ მიმდინარეობდა იქ დაგეგმილი სამუშაოები და რატომ იცით უფლება 5 წელი ამ დგომარემდე მიეყვანა ამ კომპანიას ეს ეკოლოგიურად დაებინძურებინა აღნიშნული გარემო? ამ შეგიშალა წელი 5 წლის განმავლობაში თუნდაც პერიოდულად ჩასულიყავ და გადაგემოწევინათ რამდენად კომპანია კეპირნათა დასრულდა თავის სამუშაოს? მადლობთ ყურადღებისათვის. მადლობა. დიახ, კომპანიაზე არის გაცემული ლიცენზია და არა კონტრაქტი, მაინც დავაზუსტებ, იურიდიული ნიუანსია. მე საუბრობ გარემოს დაცვის დამხობის დეპარტამენტის შექმნა 2013 წელს და 2013 წლიდან, როგორც გითხარით, ჩვენ დავიწყეთ ინტენსიური შემოწმება ამ სალიცენზიო ფართობზე. ის რომ იმ პერიოდში არ ამოწმებდა რომელიღაც ორგანო, ამაზე ცხადია, მე პასუხს ვერ გაგცემთ, თუმცა კიდევ მეორებ 2013 წლის შემდგომ ინტენსიურად დაიწყო ასე ვთქვათ შემოწმებები ამ ფართობზე. კონტრაქტორებთან დაკავშირებით დავაზუსტებ ქავტონჯი თქვენ ასე ვთქვათ შეკითხვას. კონტრაქტორები, რომლებიც მუშაობენ სალიცენზიო ფართობზე, ჩვენს ხეთ არსებული ინფორმაციით
და მე თვითონაც ვიცი ეს ინფორმაცია, კონტრაქტს უფორმებს ჯორჯია მანგანეს. ჯორჯია მანგანეზი უყობს მას კონკრეტულ მონაკვეთს უბანს, სადაც ეუბნება, რომ აი ამ კონკრეტულ უბანზე თქვენ უნდა განახორციელოთ მოპოვებითი სამუშაო და შემდგომ ეს მოპოვებული მადანი, ასე ვთქვათ, გაირეცხოს რომელიღაც ფაბრიკაში და შემდგომ ჩაბარდეს კომპანიას ეს, ასე ვთქვათ, ზედამხედველობა ცხადია, ვინც უდებს კონტრაქტს, კონტრაქტში არ არის გაწერილი ეს უნდა გაკეთდეს ეს. ხარეთა შორის ვალდებულებებია, მაგრამ ყველა დარღვევაზე, რომელიც კი ხდება სალიცენზიო ფართობზე, პასუხისგებელია კომპანია ჯორჯია მანგანეზი, რომელზეც ლიცენზია არის გაცემული. თუ პირი, რომელთანაც კონტრაქტია გაფორმებული, რაიმე ტიპის, ასე ვთქვათ, დაურღვევს კონტრაქტით განსაზღვრულ პირობებს, ხადია, ჯორჯია მანგანეზი მოედავება თავის ასე ხელშეკრულების მხარეს და შეუძლია, ასე ვთქვათ, გნებავ სასამართლომდე მივიდეს ეს საქმე. Რაც შეეხება რეკულტივაციის ვალდებულებას, აი თქვენ მოსახლეობა ახსენეთ, რომ იქ ვიღაცა მოიპოვა, რეკულტივაციის ვალდებულება აქვს ლიცენზიის ფლობეს და მხოლოდ ლიცენზიის ფლობეს. Შესაძლებელია კომპანიამ ჯორჯია მანგანეზლა დაუდოს, ჩაუდოს კონტრაქტში პირობა, რომ კონკრეტულად იმ კომპანიამ, რომელიც ახორციელებს მოპოვებით სამუშაოებს, მან განახორციელოს რეკულტივაციის ასე ვთქვათ სამუშაოების ჩვენი საქმე არ არის. Თუმცა გარემოსდაცვის სამინისტრო ედავება კომპანიას, რომელიც ფლობს ლიცენზიებს, რომ მისი ვალდებულება უშუალო ვალდებულება, რომ განახორციელოს სარეკულტივაციო სამუშაოები ტერიტორიაზე. ამ ნაწილზე, იმიტომ რომ თქვა ჯარიმების ნაწილზე შემიძლია ერთი მარტივად თქვა წარმომავლობა თვითონ გენეზისი ამ ჯარიმების. ჩვენ შესწავლილი გვაქვს დამოუკიდებელ ექსპერტებთან ერთად, დამოუკიდებელი ექსპერტები იყვნენ დაქირავებული ავსტრალიიდან და სხვა ქვეყნიდან. Არც ერთ ნაწილში ჯორჯია მანგანეზის ბრალეულობა იმ პუნქტებით, რაც წარდგენილია გარემოსდაცვის სამინისტროს, არ დასტურდება ამ საექსპერტო დასკვნებით. ყოველ შემთხვევაში იმ მოცულობების, რაზეც გვაქვს ახლა საუბარი. მოცულობით არ არის 350 მილიონზე საუბარი. 350 მილიონიან ჯარიმაზე არის და ესეც მართლა გასაკვირი არის, როგორ შეიძლება კომპანია ამ ქვეყანაში მიიყვანო ამ მდგომარეობა, ესე დაითვალო, რომ კომპანიის ღირებულებას აჭარბებს ჯარიმების რაოდენობა, მაგრამ თვითონ მეთოდოლოგიაზე რესურსის ფასთან შედარებით როგორ არის? მე მგონი მეც და ბატონ მაჭიჭკომაც დასაწყისში გაგეცით მაგას პასუხი, რომ დღეს აღარ არის ის მადანი და ჩვენ რასაც ვცდილობთ ღია კარიერული მოპოვების წესით, იმიტომ არის ბევრისთვის მიმზიდველი, რომ იაფი არის ამ შემთხვევაში მადნის წარმოება, მითუმეტეს იმ გარემოში, როდესაც ფასები მინიმუმამდე არის დაწეული, რომელსაც მე კიდევ უწევს განდიდრება. თუ ჩვენ ავიღებთ გაბონიდან იმპორტირებული მადანის, ასე ვთქვათ, მანგანუმის მადანს, საქართველომდე მისი ექსპორტი ბევრად უფრო მაღალი კონცენტრაციის, ბევრად იაფი ჯდება, ვიდრე აქ ჭიათურაში წარმოების. უფრო რენტაბელური არის, ასე ვთქვათ. მაგრამ ჩვენ ახლა დაუბრუნდეთ ეკოლოგიურ საკითხებს, ხო? ეკოლოგიურ საკითხებში, რასაც ახლა ვისმენდი, ხო, როგორ ხდება მადნის მოპოვება, მსმენელისთვის რო გასაგები იყოს. ესეც ითქვა ამ გადაცემაში, თავიდან იჭრება, ასე ვთქვათ, მწვანე საფარი, ანუ ჯერ დგება სპეციალური გეგმა, იგივე კონტურები, რომელიც თანხდება გარემოსდაცვის სამინისტროსთან. ჯორჯია მანგანეზი მაქსიმუმ უკაცრავად კარიერის ტერიტორიები სად უნდა იქნას გახსნილი მოპოვება. არ თანხდება, მოდი შევხედე, წინასწარ არანდეზე შეს არეკომენდება, ძალიან ხო. კორომებზეა, არ ვიცი, ახლა მე ვერ გაქცემ პასუხს. ეს მუხის კორომებზე, რაზეც თქვენ საუბრობთ. მუხის კორომებზე მე გაქცემ პასუხს. კი ბატონო. ეს არ თანხდება გარემოსდაცვის სამინისტროსთან კონკრეტული თქვენ რო კომპანიას უთ ასე ვთქვათ, კომპანიაზე არა, ჯორჯია მანგანეზის კარიერებზე არის საუბარი. კი ბატონო, ჯორჯია მანგანეზი, როდესაც იწყებს დღეს დღევანდელი მოქმედი კალდორი, ძალიან სამწუხაროა ჩემთვის, მაგრამ საბადოს დამუშავების გეგმა, ტექნოლოგიური სქემა და ასე ვთქვათ, პროექტი სამინისტროსთან არ თანხდება. ძალიან სამწუხაროა, არ თანხდება და ჩვენ უახლოეს მომავალში გამოვასწორებთ ამ ყველაფერს. და იქნება შეთანხმება ამ ემაზე. თქვენ თვითონ გაქვთ ეს საბადოს დამუშავების გეგმა და ამ საბადოს დამუშავების გეგმის შესაბამისად უნდა იყოს რაციონალური და თანამიმდევრული ეს დამუშავების პროცესი. გარემოსდაცვის სამინისტროსთან დღეს არსებული მდგომარეობა ვითარდება მხოლოდ ტერიტორიის რეკულტივაციის გეგმა, გამონამუშევარი სივრცის რეკულტივაციის გეგმა ძალიან მცირე ნაწილზე. 90 ჰექტარი, რაც იქნა დაკლებული. 20 ჰექტარი არის გაკეთებული. ძალიან სამწუხაროა ამ დღეს. 10 წელი ეგ გეგმა შეთანხმდა თქვენთან, რომ 2014 წლის ბოლოს რეკულტივაციის გეგმა, რომელიც წარმოადგინა ჩვენმა კომპანიამ, თქვენ დაამტკიცეთ 2015 წლის დასაწყისში ან ნოემბერში თავსდები 14 წლის. მას შემდეგ გავიდა 3 წელიწადი, ჩვენი გეგმა 90 ჰექტარზე 10 წლის გეგმით შევთანხმდით სამინისტროსთან. მაგ 90 ჰექტარი და 20 ჰექტარი არის რეკულტივირებული. მაგრამ მოდი თქვათ რეკულტივაციის პრობლემები. ეს სხვა ტერიტორია.
Arăs, schiată teritoriul este. Manam de ce atare buni are cultivații să mușeau magazinul. Manam de iuco ce atare buni psiretzez. Marți, marți, magazin dacă aș fi rebitat zbeuri probleme are. Tu ce un sau brupt clasicul atare cultivații procese și atare buni. Tehnologii urat am procese și atare buni. Rode să strul de baie ce are să ulis mă poveva. Mașin unde aici puci cani romel cicne manam de amore buni cicne șetanili șefse buni. Amose buni. Și atare unde aici os nucleeri pene datanili ertiți amit. Humusis pena, dar și atunci când unda iucos, tu ane safari arde energie, da, să dargul. George Manganes, es procesi mica, os bolom de, ogot humusovani penis dat anis gareș. Rato, imi tomrob. Tavis droze do desat xte bodam cariere bizgada. Sna ar moxta humusovani penis desat xobe. Desat xobe ba ar moxta. Aris ramdenime problema. Ramdenime problema. Ramdenime problema aris am asta dacă aș fi. Ce ar aris că devenim Georgia, ce aturis teritoriul, bim denet nu ieri ni-a dat gisro. Humusovani penac, ahe ce rom ce gizlet, metro bitihos, șamit, ahe ce rom ce gizlet. Aris, scuti dati santimetri. Si, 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 degradare. Cum ar odesa ce am bzan de bi degradația zi aris, calbaton, barbara, saubari aris, odesa ci ce reba, cum ce gizlet. Cum toanat li nahot, i șaupenis nu ieri ni-a dat gisro, sunt cu at siskeram. Anu, imi se moxnați, rodesa, ce am sau aproape experte, vi-ți dați cum să. Imi se moxnați problema. Magna, tavi da. Nu, nici nu, magazinul, mai s-a dat scariere, bihsneba. Ai meget utert clasicul magalit, sami tlistin. Uțhoile de sen și conceamosul experte de ai maxus, da? Meț au revi, didici gupi, oda senis este în anunțe. Cu un dagoh marne, ceamosul e bine consultat. Ai titon, ceatura și ceatura și rumahuali meaze. Ai uherhul dvomarba și vigrzeni tavi, uțhoile de sinașe, uzar mazari, ori excavatori, tremze idgada, are o perulă de trei, o traga, o limara, muhnari, oda, ai amasa. Unii mă gândesc de bodra, ubralut, nu e nimic. Eronul i-a dat o sargent, o teritoria, ne-am dus la Digo, sargentul a băgat horse, a fost eroarico, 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 tu arăta mașină, mi-ți spui că gama nu am unda mohte să-i xar. Tu ce sau brot, a curtet pralde pe zeara, sau bari, dacă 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 sau bari, Compania Zambel, mașin maclet, compania Beuric, ne-am spus, mere, Georgia Manganes, ma 8 hectare, ava tu carga, recultivație ceatara. Georgia Manganes, ma daharja, ara erti milioane, min proiectire bazeru, așa nebuli cu afali, carhana, romazet, nebarto armi, guri, am dehane. Georgia Manganes, ma romi sa cu treba și țari, zesta, pun speroșen, adum ta carhana, daharja, ara erti milioane lari, ahali gazgam, smedi sistemis, șețulaze, ahali piltrebis, gakete baze, romelic, romel mați radic. Alura cețuală, gara moze mauneze mukmedeba, da ez kidavid jahi, impirobebši, rodesa Georgia Manganes, ma gara moze daci sa ministru asta nertat, dadga ahali monitoring is sadgurebi, romenis a controle sa aris da binzurebi sistema, zesta ponši, da, da ez aris companii neba, companii neba, da Georgia Manganes e arsebo, s-o reta stormeț li, da ez aris companii neba, gro gamo soldes, realura, Georgia Manganes, gaita im tavito licenzi, arsebo, da, Georgia, Celsi, o cea turmanganomi, o zesta ponis, compania, ahali managementit, ahali sainu, ahali managementit, ahali formatit, robot organizația, da, puzna, orieta stormețat. Da, și să v-am isat, ahali sainu, ticio gegme, biromel, sucau și debut, tehnologii, da, care mă zdau, sunt probleme, da, e cu am perioadă. Da, chidem eu, tres, care mă zdau, sami stros, ce uzli, cu as monitoring sistemit, haris, gomare, barogori, aris, zesta ponși, da, ce însgar, da, chidem eu, am o promică, aris, randenime, perașonat, nu. Carhana, se vei arăsi, devi asfalt, este carhana, romansat, uhenia, tu filtre, aruhenia, ești ce încarga ta. Nu, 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 nu,
pedagogii, sări zvezdele, magistrăcăbădorul, magtermaz de sau, magtermaz de sau, magtermaz de sau, magtermaz de sau, Humusovani pena rok qirdeba, kanonit ar unda kondes gartulebuli humusovani penis qidvis, an gadaadgilebis sashualeba, tu ki aqs rkinigzis departaments, tavis droze dasatsqobebuli da chvenes qirdeba, sori rekultivatsiis protsesi chasatarebelt. Ak zhan bevri problema ari, ris gamots kompaniya zaraldeba da shesabamisat gindats daushot hipotetorat, ro chven 350 milioni lari jarime gadavikhadet, es ar mokhmardeba, darzqonebuli iqavit, ro erti khe ar daergveba am tankhidan. Es darigdeba khelpasebis khelpaseba მასწავლებლების სახელმწიფო უწყებების და ასე შემდეგ. ეს არ არის მიზანმიმართულად ამ პრობლემებზე. დიახ, აქ სხვა გამოსავალი არის მოსაძებნი, აქ არის სხვა მეთოდები დასანერგი, რომ იყოს ეს გამოსდაცვის პრობლემები ნეპაკლებად. თუ მაქვს 2 წუთი, 2 წუთში ჩავიტევი ალბათ, მაქსიმუმ 2 წუთიც არ მინდა. სწორედ ამ გამოსდაცვის პასუხისგებლობის შესახებ კალონ პროექტი მუშავდება ეხა სამინისტროში. ჩვენ ძალიან ინტენსიურ რეჟიმში დავიწყეთ ამ კალონ პროექტზე მუშაობა და ეს თავის თავში გულისხმობს იმას, რომ თუ იქნება ზიანი მიყენებული, ის თანხა, რომელიც ადრე მიდიოდა ბიუჯეტში, მოხმარდება გარემოს, პირველად რემედიაციას, პირველად სანაცვლო ღონისძიებებს და ასევე შესაძლებელია იყოს გარკვეულ თუ დაუშვათ იქ შეუძლებელია ამისი აღდგენა სხვა ადგილას, ამისი გაკეთება იმ თანხებით, რასაც ახლა ჩვენ რეალურად მიემართება ბიუჯეტში და არ ხმარდება გარემოს. Ჩვენი დრო სამწუხაროდ ამოიჭრა, როგორც ჩანს, პრობლემა ისეთი, ამაზე კიდევ უნდა ვისაუბროთ, თუ კი გვექნება სურვილი და უნდა იყოს. ალბათ მე შევახსენებ, რომ პროგრამა ეკომეტრი ამ დამთავრებს დღეს მუშაობას. ჯიჯიკო ჯანელიძე, კავკასიის არასამთავრობო ორგანიზაცია ქსელის სენის ექსპერტი, გეოლოგი, ქალბატონი ნელი კორკოდაძე, გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს გარემოს დაცვის ზედამხედველობის სამსახურის მთავარი ინსპექტორი და ბატონ ზაქარია ზაალიკაშვილი, კომპანია ჯორჯიან ამერიკან ელუიზის მთავარი პიარ მენეჯერი. გაცემაზე მუშაობდი ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი, ხმის რეჟისორი თინა Tina Sambadze. Didi madluba rom gvismendit. Nakhondis. Shevinarjunot niadagebi da gavaunjobesot sitsotskhle mtel planetaze. Shemogviertvit. Ertat sheoknat jamteli garemo momavali taobistvis.